აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის მხარდაჭერით და აფხაზეთის ჯანდაცვის სამინისტროს ორგანიზებით დაუნის სინდრომის მსოფლიო დღესთან დაკავშირებით სამინისტროს პროგრამებში ჩართულ ბავშვებთან და მათ მშობლებთან შეხვედრა გაიმართა. შეხვედრის მონაწილეებმა არსებული საჭიროებები და სამინისტროში მოქმედი პროგრამები განიხილეს. შეხვედრის ფარგლებში ლაშა ქარდავამ ბავშვებს თანამშრომლებთან ერთად საჩუქრები გადასცა. წლევანდელი გზავნილია გაუმჯობესეთ ჩვენი მხარდამჭერი სისტემები. დღეს ვუმასპინძლეთ ჩვენთვის ძვირფას ბავშვებს და მათ მშობლებს, გავეცანით მათ საჭიროებებს, მოვეფერეთ, გადავეცით საჩუქრები, გავაცანით აფხაზეთის ჯანდაცვაში განახლებული პროგრამები. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო კომპანიებს, რომელიც ძალიან დაგვეხმარა დღევანდელი ლამაზი დღის მოწყობაში. ძალიან მნიშვნელოვანი არის ესეთი პროექტები და ღონისძიებები ჩვენი შვილებისთვის. ანუ რეალურად ძალიან დიდ საჭიროებებს მოითხოვს ყველაფერი. სამჯერ გვისარგებლია ჯანდაცვის სამინისტროს პროგრამებით, ნამდვილად კარგი იყო, მორგებული ჩვენ შვილებზე.